მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ დამე გამოგეიმერი და დღეს ჩვენ უნდა გადავიღოთ სუპერმარკეტ სიმულატორი. ნაწილი 4 თუ 5, მგონი 4. ხო, ეხლა არაფერი არ მახსოვს, აქ ეხლა რა ხდება? მარაგი ვაფშე არ გვაქვს. ეუ! კაი, რა პონჩი არ გვაქვს მარაგი რა. კაი, ეხლა უნდა ვიყიდოთ ყველაფერი. დავაი, წავიდა ძიმძიმი. 2400 დოლარი კი გქონია, რა გინდათ. ახალი განათება დაგვემატა მეგობრებო, ხო? წავიდა ეხლა ყველაფერს ვყიდულობთ, ხო? კი. სო, წავიდა. დაბ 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 დაბ, იმედია ძალიან არ გავკოტდები. დაბ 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 ν ν ν ν. ასო და 280 ის და 282 დოლარი გვინდა მარტო? კაი ძმა, ვიყიდოთ, რავი. კაი ძმა, რავი, ძალიან ისა რა, ჩვეულებრივად. ეხლა აქ ვნახოთ ეს სანამ მოვა ჩვენი შეკვეთა, ეხლა რაღაცა ბანკი რა, არა, ბანკში არაფერი არ მინდა, ის მინდა რა ქვია, სად არის სთორ? რა არა, Fortnite-ში. აუ, სლოტ მაშინი ხო არ ვიყიდო, მაგრამ რა შვება ესა? არა, ესენი არ მინდა ეხლა ნახე, არ მჭირდება არაფერი, მაგრამ ანუ ხო არ ვიყიდოთ ხო, მაგას ვფიქრობ ეხლა სლოტი, მაგრამ თან ფულის მომენტ. მაგრამ თან უნდა გავადიდოთ. აი საიდან გავადიდო ეხლა ორი წამი? Grow, აი ესა. და 900 და უფრო დიდდება დაჟე? და მერე იქ რო დავდგა სლოტ მაშინი? მაგაზე რა შვება? კაი, გავადიდებ ამას ვაფშე. სო, გავადიდეთ ეგ არის. აბა ეხლა რა გადიდდა? ეუ, ეუ, ეხა ორი წამი ძმებო. ამ გადიდებას ვენაცვალე იმენა. ეს ვინც მოიგონა. დადგა ძმა, იმენა შენ გენაცვალე. ამას ქვია გადიდება. 900 დოლარად. იდეალურ. დადე ეხლა. ესე არ მინდა, კარგად მინდა რომ გავასწორო. ნელა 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 ნელა. ეგ არის. Place. აჰა. არა, ეს უნდა მივწიო ცოტა ორი წამი, აი ეს, ცოტა ეს ორი წამი ახლა ეს უნდა დავალაგო, ეს გამოვწიოთ, აქეთ ვისროლოთ. ეს ესე გამოვწიოთ, ეს კარგად, ორი წამი კარგად. Place. აი ესე არ ჯობია? ეს ავიღოთ. გამოვაბრუნო ეხლა ეს კარგად თან. Place, შო ეგ არის. მაცივრებს რა ვუყო ეხლა? მაცივრები იყოს თუ სლოტ მაშინს ვიყიდა აქ დავდგამ და მაცივარი აქ იყოს. ეს ეს place და მეორეც. სო მოვიდა ეხლა შეკვეთები წავიდა. დავალაგოთ ეხლა რა. Open. ეს ბოთლები აქ მინდა. ეს ყუთი აქ გქონდეს მაინც. არა, რამდენი რაღაცა მოსულა სიმონ. ესე იგი დავალაგებ და გავაგრძელებ ვიდეოს გადაღებას. ვაგრძელებთ, ესე იგი ძალიან დავიღალე. ძალიან. დიდი ხანი მოუნდა ამ დალაგებას და ეხა გაიხსნა ჯიგრებო შამავარდით. დავდო აქ. და დავიღალე. უკვე. მოდი, მალე მობრძანდით. მიდი, ო კაი, კაი, მიდი, ფასდაკლებებია. ხუთი თეთრით გავაცვირე ყველაფერი. წავიდა ეხა ძიმე. მე დამავიწყდა მის თამაში. გამარჯობა, ქალბატონო. დ დ. არ კაცი. ოპა, ძე 25. არაფერი არ აკვიდია დიდი და რა ვიცი. მალე, ქალბატონო, მალე. ქვილი კაია. აუ, იმენა ნინაკო. ოპა, ოპა, ოპა. მე ათელევაზეც ასულვართ ამასობაში. მეგობრებო. და სანამ ეხა ეს ამას ვატარებ, შეგახსენებთ, რომ უეჭველი უნდა დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი. აი წითელი ღილაკი რო არის, აი ეგ წითელი ღილაკი რო არის, ხო იცით, აი წითელი ღილაკი რაღაც რო აი პამიდორივით წითელი ღილაკი რო არის, ხო? აი მაგას უნდა დააჭიროთ უეჭველი გრიჯეთ. სულ რაღაც 30 გამომწერი გვაკლია 600 გამომწერამდე. და უეჭველი მალე ავიდეთ რა და მე შეიძლება GTA 5-ის ვიდეოც გამოვიდეს. მაგრამ შეიძლება დღესაც გადავიღო და მერე მოვაყრი ვიდეოებს მეგობრებო. 35 მეთქი რატო არ შებათქო? დაღამდა, მაგრამ კლიენტები არ გველევანო და უკვე 400 დოლარი ვიშოვეთ რა, იყო რა გამწარად. კაი ისი ყოფილა, რა ქვია ეს ბიზნესი, სუპერმარკეტ სიმულატორ. ხო, რო გახვდა სუპერმარკეტი? ანუ დღეში რო ეხა 2000 ვიშოვო? კაი იქნება, მაგრამ რავი, ნიჩევო რა. 20 რა იყო გადასახურდევებელი ის კი არ არის. გიოკრედიტი თუ რაღაცა იმენა. აწი აღარ მოხვიდეთ მასე. ახურდავებენ აქ ფულს, ვითომ რაღაც ყიდულობენ და ახურდავებენ მერე. 65. აუ, იმენეებს ვაძლევ. აკრეფა დამავიწყდა ცოტა, სად არის რიცხვები? 30, 30. 30, ოკეი. კაი, გადასახურდავება აღარ უნდათ. ორი ლარი. 23. 10. კიდე გადასახურდავებლად მოდიან რა იყო იმენა. ყველა ბარათი ითიხნის დღეს რაღაცა რა ხდება იმენა. რა იყო? ფქვილის მაღაზია გინდა გახსნა თუ რა არის? იმდენი ფქვილი იყიდა. ობა დაღამდა, დაჟე დაღამდა უკვე. ახო. ბალანსზე კაი გვაქვს. Skip morning, წავიდეთ, всё. შემოდით ახლა, ჰა. ესე იგი, ჯერ დიდი არაფერი ახლა დღეს იქნება, რაც იქნება. ნუ ეს კარგად იყიდება ესე. ესეც ერთი ორი აიღო, მაიონეზი. პური არ გინდათ რა, რა ხდება იმენა? პასტა, პასტა, იტალიანა პასტა. შემდეგი 8.70, 8.70. აუ, რეებს ვკრიფავ იმენა, მაგრა ვარ რა. და და და. 41, რა იო. უკვე ეხა ერთი გაყიდვაც და 2000 ავედით უკვე რა, ავედით. 34, 15. 27, 21, აი, შემდეგი. უკვე 2000 გვაქვს. 2000 კი არა, 2100 გვექნება ეხა მალე. წყალი იმენა. რა ძვირი. ოიმე, ოიმე, ვაიმე, რეები კიდევ კაი ხარ, ნუ ვიცი. ეს 60. რა იყო? 53. კაია ეს, კაი. ფული შე ეხა ნიკორაში და უნდა ბიჭი რამდენი ფული შემოდის რა, ხო წარმომიდგენია. მე ამ ხერა სუპერმარკეტში რომ ამდენი ფული შემოდის. შემდეგი. წავიდა 29 და 15, 29 15. განათება ეხა კომენტარებში შეაფასეთ როგორი განათება არის, კაია თუ არა რა. გამარჯობა ქალბატონო. 33, 33, 55. კარგად. გავუსწარით უკვე რაღაც, ანუ რანაირად ხდება. მე უფრო ძვირად ვყიდი. აუ რა, ამდენს ვაძლევ. მოდი ახლა ხურდებით მოგცემ ჯიგარო. ყურლაბაში ჩაუყარე რა შენთვის ხო ხვდები. აუ გადასულ. ეს გამაგიჟებს იმენა გადასახურდავებრად მოდიან. 27. ორი, სამოცი. აუ დავიღალე იმენა ვაჭრობით იმენა. ეხა გავუსწრებთ მალე რაც გვქონდა ის იმ თანხას რა, პროფიტში გავალთ. 17 და 25. 17 25. აქ უკვე სამი კლიენტია, დიდი ალბათობით თუ კაი ისა აქვს, გავუსწრებთ. ო, კარგად იყიდე, შეიძინა კარგად და უკვე პროფიტში გავედით და ეხა მგონი ერთი. აუ, ცუდად იყიდა თუ ყოფნის თუ არა? კი, კი, კაცო, კი, ყოფნის. ყოფნის კაცო. კი, всё, პროფიტში ვართ. პროფიტში გავედით. ესა და პროფიტი. პროფიტი. ხო, 600 დოლარი იმას ვქენით. ხო, სულ ეგ არის. შემდეგი დღე. ამას რა უნდა? ანუ ყიდის თუ? აა, ორი წამი, 7 წყალი, 9 პასტა, ეხავე. აუ, წყალი აღარ მაქვს. პასტა მაქვს. აუ, პასტა არ მომი რა ჭირდება ყველა იქ გაიყიდა, რა იყო? გამარჯობა, გამარჯობა. 14, 90, ბოლო დღე არის ამ ვიდეოში. 50. ბიჭო, გლიჯეთ ლაიქებს და კომენტარები მოხვდეთ. განათება მოგწონთ თუ არა? ეს ზუსტად დავხოდავ იმენა. წყალი აქ არის ისეთი ძვირი, მე რო ვყიდი. მალე ქალბატონო რა. 20. რა ტყავა არ იყიდება? აი ეხა ერთი კი აიღო, მაგრამ ერთი რა არის? არა, ყავა ბევრი იყო, ორი თარო იყო შევსებული მაგათ. ხო? რატო არ იყიდება ეს, მეც მაგარი ვარ. ქალბატონო, რა გადასახორდოვებლად მოდიან, ბიჭო. აგერ წადი, გიროკრედიტი გვერდზე არის და იმას ქენი გადაახურდავენ რა, რაც გინდა. რაღაცა ეხლა ჭედავს, მგონი გამიჭედა და კაროჩე. გავაგრძელებთ რა, ხო, გავაგრძელებთ გადაღებას, ეხლა რაღაცა ცოტა გაუბერა. ხო, და დღეისათვის სულ ეს იყო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად იყავით.